2015 წლის 21 ივლისს საარჩევნო სისტემების განვითარებისა, რეფორმებისა და სწავლების ცენტრის მიერ გამოცხადებულ საგრანტო კონკურსში დაფინანსება მოიპოვა თავისუფალი განვითარებისა და უფლებათა დაცვის ასოციაციის პროექტმა „ჩვენი ქვეყანა, ჩვენი არჩევანი“, რომლის მთავარი მიზანი საგარეჯო შუალედურ არჩევნებზე აქტივობის გაზრდა იყო. იმისათვის, რომ მოსახლეობას შეგრძნება გასჩენოდა თუ რა გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მათ თითოეულ ხმას არჩევნებში, ამისათვის სხვადასხვა აქტივობები გაიმართა. პროექტის ფარგლებში დაიგეგმა ღონისძიებები საგარეჯოს რაიონის სამ სოფელში, იორმუღანლოში, დუსაგრამსა და ლამბალოში. მანამდე კი პროექტის შემსრულებლებმა მოსამზადებელ ეტაპზე თავი მოუყარეს ძირითად ინფორმაციას საარჩევნო თემატიკასთან დაკავშირებით. ჩამოაყალიბეს და გამოსცეს ბუკლეტების სახით აზერბაიჯანულ ენაზე. ასევე კალენდრის სახით გამოსცეს ინფორმაცია საარჩევნო სისტემების განვითარების, რეფორმებისა და სწავლების ცენტრის მიერ დაფინანსებული და სხვადასხვა ორგანიზაციების დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ. მოსახლეობასთან დაგეგმილი საჯარო შეხვედრის რეკლამირებისათვის კი დამზადდა შესაბამისი სარეკლამო აფიშები და სპეციალური მოსაწვევები, რის საშუალებით თითოეული ოჯახი ინდივიდუალურად მიიწვიეს საჯარო შეხვედრაზე. პროექტის სამუშაო ნაწილი უკვე 4 ოქტომბერს დაიწყო. ორგანიზაციის წარმომადგენლები პირადად ჩავიდნენ სამივე სოფელში. შეარჩიეს სამუშაო ჯგუფის წევრები და გააკრეს საინფორმაციო კალენდრები. თითოეულ სოფელს თითო კვირა დაეთმო. დუზაგრამში პროექტი განხორციელდა 5 ოქტომბრიდან 11 ოქტომბრის ჩათვლით. სლოგანით „ჩვენი ქვეყანა, ჩვენი არჩევანი“, თავისუფალი განვითარებისა და უფლებების დაცვის ასოციაცია საგარეჯოს რაიონის სოფელ დუზაგრამის მოსახლეობას შეხვდა. არჩევნებში მოსახლეობის დაბალი აქტივობის მიზეზების წარმოჩენა და მათი მონაწილეობის გაზრდა. მოსახლეობაში საარჩევნო კულტურის შეგრძნების გაჩენა. პროექტის და შეხვედრის მთავარ მიზანს სწორედ ეს საკითხები წარმოადგენდა. პროექტის მიზანი არის მოსახლეობას მოუწოდოს, რომ რაც შეიძლება ააქტიურონ, რომ სწორედ მათი როლი არის ამ არჩევნებში ისინი ირჩევენ მმართველს, ანუ ვისაც ენდობიან, ვისაც აბარებენ თავიანთი ქვეყნის მომავალს და მასთვის სულერთი არ უნდა იყოს თუ რა მომავალი ექნება მათ არჩევანს და რაც თავარია მათ უნდა გააკეთონ ინფორმირებული არჩევანი. არა ხათრით, არამედ კონკრეტულ პირზე ორიენტირებული, არამედ კონკრეტულ პლატფორმასთან, კონკრეტულ პროგრამასთან დაკავშირებით. აღნიშნული ღონისძიებისთვის წინასწარ შევქმნით სამუშაო ჯგუფი, რომელიც დაგვეხმარა საორგანიზაციო საკითხების მოგვარებაში, გაავრცელეს პლაკატებიც და ასევე დაარიგეს ბუკლეტებიც, რომელიც საინფორმაციო ხასიათის არის, ველოდებით საკმაოდ დიდ აქტიურობას. ნახოთ რა იქნება საბოლოო შედეგს, რა თქმა უნდა, არჩევნებზე გავიგებთ, რამდენად აქტიურობა გამოიჩინა მოსახლეობამ, მაგრამ ესე ვთქვათ, დღევანდელი შეკრებაც და დღევანდელი მათი აქტიურობაც ერთგვარი წინაპირობაა, რომ საბოლოოდ კარგ შედეგს მივიღებთ და პროექტის მიზნებით შესრულდება. ჩვენი მიზანი ის არის, რომ მოსახლეობას მოუწოდოთ, რომ საზოგადოებას, რომ ყველა პიროვნება 31 ოქტომბერს საარჩევნო უბანზე მივიდეს და ყველამ თავის სუბიექტური აზრი გამოხატოს. ეს იყო ჩვენი პირველ ყოვლისა მიზანი. რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობდით 4 პიროვნება ვიყავით საზოგადოებათა შორის. ჩვენ მათი აზრები გავითვალისწინეთ, თითქმის 90%-ს რა თქმა უნდა სურს არჩევნებში გამოვიდეს და ყველამ თავის სუბიექტური აზრი გამოხატოს. პროექტის ორგანიზატორებმა შეხვედრის ბოლოს სიმბოლურად ვიქტორინა ჩაატარეს. მოსახლეობას არჩევნების შესახებ კითხვები დაუსვეს და გამარჯვებულებს სუვენირები და ფასიანის საჩუქრები გადასცეს. სამუშაო ჯგუფის წევრები კი სერტიფიკატები დააჯილდოვეს. ის ჩვენ ყველა ამორჩეველის მოვალეობა, ჩვენ ხო ვართ საქართველოს მოქალაქეები, საქართველოს მოქალაქეობის პირველ რიგში ის არის, რომ თავის მოვალეობა შეასრულოს თავრობის წინაშე თავის მოვალეობა. ყველა უნდა წავიდეს არჩევნებში. აი შეხვედრა იყო კარგი, მადლობელი ვარ, ესე იგი ჩვენ აუცილებელი სავალთ არჩევნებში ჩვენი ფიქრებს გავადარებთ. პროექტი სოფელ იორმუღანლოში 12 ოქტომბრიდან 18 ოქტომბრის ჩათვლით განხორციელდა. თავისუფალი განვითარებისა და უფლებების დაცვის ასოციაციამ იორმუღანლოში მაცხოვრებელ მოსახლეობას მშობლიურ აზერბაიჯანულ ენაზე მიაწოდა ინფორმაცია თუ რატომ არის აუცილებელი, რომ 31 ოქტომბერს შუალედურ არჩევნებზე მისულიყვნენ და საგარეჯოს რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი აერჩიათ. ჩვენი შეხვედრები მოსახლეობასთან ტარდება მთლიანად აზერბაიჯანულ ენაზე. ჩვენი მიზანი არის სწორედ ეს, რომ იმ ენაზე გაიგონ მათ, რომ ისინი არიან საქართველოს მოქალაქეები და საქართველოს არჩევნებში და საქართველოს ბედის გადაწყვეტაში მათი უნდა მიიღონ ისეთივე მონაწილეობა, როგორც უნდა მიიღონ საქართველოს სხვა მოქალაქეებმა. ამ ტრეინინგის მიზანი ძირითადად არის, რომ ადგილობრივ მოსახლეობას მოვუწოდოთ მოვიდნენ არჩევნებზე და დააფიქსირონ თავიანთი ხმა, რადგან თითოეული ხმა არის ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი
როლი აქვს როგორც რაიონისთვის, ქვეყნისთვის და ზოგ შემთხვევაში მთელი მსოფლიოსათვის. თავისუფალი განვითარებისა და უფლებების დაცვის ასოციაციის წევრებმა იორმუღანლოელებს აზერბაიჯანულ ენაზე ბუკლეტები დაურიგეს, სადაც დეტალურად განმარტებული იყო თუ რა არის არჩევნები, რატომ უნდა მიიღონ მასში მონაწილეობა, ვის აქვს ხმის მიცემის უფლება, რა მოვალეობები ექნება მათ მიერ არჩეულ დეპუტატს გამარჯვების შემთხვევაში. შეკრებილებს ბუკლეტების დეტალურად გასაცნობად რამდენიმე წუთი დრო მიეცათ. ის შემდეგადაც აქაც ვიქტორინა გაიმართა. შეხვედრის წამყვანი დამსწრეპირებს ბუკლეტიდან კითხვებს უსვამდა, აქაურები კი აქტიურად პასუხობდნენ. გამარჯვებულებს ორგანიზაციის ლოგოთი, საათები, ჭიქები, მაისურები, უბის წიგნაკები და კალმები გადაეცათ. Görüş mənim çox xoşuma gəldi. Həqiqi də çox xoşuma gəldi. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ღონისძიებები, რადგან ეს პირველი შემთხვევა, როცა ჩვენს ენაზე გვესაუბრებოდნენ, ყოველთვის ტარდებოდა ქართულ ენაზე და ჩვენი ოჯახის ქალები არ იღებდნენ და ვერ იღებდნენ მონაწილეობას და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი ინფორმაციები მივიღეთ. Ეხლა გავიგეთ ყველაფერი. და მის შემდეგ ალბათ ყველაფერს გავიგებთ. არჩევნებაზეც მივალთ. რომელიც კარგია, მაგასაც ავირჩევთ, ხმასაც მივცემთ. ვერ ვიტყვი რომ მათ არ ქონდათ ინფორმაცია და მათი ცოდნის ზონე ნული იყო, მაგრამ საკმაოდ დიდი წვლილი შეგვაქვს მათ ინფორმირებულობაში. ინფორმაცია მივაწოდეთ ხალხს, ანუ რომ არჩევნები რა არის, ზოგადად არჩევნებზე რაზე არის და მაგათი ხმის მიცემა მნიშვნელოვანია, რადგან ერთი ხმას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ბოლო სოფელი, სადაც ეს პროექტი 19 ოქტომბრიდან 26 ოქტომბრის ჩათვლით განხორციელდა ლამბალო იყო. ლამბალოს მოსახლეობასაც თავისუფალი განვითარებისა და უფლებების დაცვის ასოციაციამ მშობლიურ აზერბაიჯანულ ენაზე აუხსნა, თუ რატომ არის საჭირო 31 ოქტომბრის შუალედურ არჩევნებზე წასვლა და საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატის არჩევა. საგრანტო პროექტი CSKOM დააფინანსა. მათ აუხსნეს თავიანთი უფლებები, როგორც ამომრჩევლები, რა უფლებები აქვთ, რა დროს უნდა მივიდნენ არჩევნებზე, რა არის გადასატანიყუთი, ვინ არის მაჟორიტარი დეპუტატი და რა უფლებები აქვს მაჟორიტარ დეპუტატს და რა უნდა გააკეთოს და როგორ უნდა დაეხმაროს ხალხს. ვიმედოვნებ, რომ ეს შეხვედრა იქნება ნაყოფიერი, მათ მხრიდან იყო საკმაოდ დაინტერესება, კითხვები ძალიან ბევრი და ძალიან ვიმედოვნებ, რომ მსგავსი შეხვედრები ძალიან დიდ შედეგს გამოიტანს სამომავლოდ. ჩვენი მიზანი იყო, რომ ამ ადამიანებისთვის მიგვეცა ხვალდელი დღის იმედი, რომ მათთვის მთავარი არის, რომ მათ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და რაც თავად ნებისმიერი მათი გადაწყვეტილება უნდა იყოს პატივსაცემი. აქაც ვიქტორინა ჩატარდა და გამარჯვებულები გამოვლინდნენ. ერთი რამ შეგვიძლია აღნიშნოთ, რომ მოსახლეობას აქვს ზოგადი წარმოდგენა არჩევნების შესახებ, იციან რა არის არჩევნები, თუმცა მთავარი პრობლემა რაც გამოიკვეთა, უჭირთ იმის განსხვავება, რომელი კანდიდატმა რა უნდა გააკეთოს. Sizə çox təşəkkür edirik gəldiniz. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ, რომ მოხვედით და ესეთი კამპანია ჩაატარეს. ჩვენ ძალიან მადლობლები ვართ ამის გამო და ჩვენ ყველანაირად მივიღებთ არჩევნებში მონაწილეობას და სახელმწიფოს გვერდში დაუდგებით, რომ ყველაფერი კარგად ჩატარდეს. 18 yaşı tamamlayıl. 18 yaşı ჩვენ ამის ძალიან ბევრი რამე გავიგეთ, რატო უნდა მივიდეთ არჩევნებზე. ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ზოგიერთები აქ არიან ჩემი მეგობრები 17 წლისები, მაგრამ ჩვენ იმის мотиваცია გვაქვს, რომ სამომავლოდ აუცილებლად მივიღოთ და ჩვენი აზრი და დავაფიქსიროთ, რომელ პარტიას უნდა მივცეთ ხმა. პროექტში გათვალისწინებული ღონისძიებების ჩატარების შედეგად ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს მიეწოდათ მაქსიმალური ინფორმაცია არჩევნების შესახებ, რამაც აამაღლა მათი საარჩევნო კუთხით აქტივობა. პროექტის განხორციელებით მოხდა ეთნიკურად აზერბაიჯანელი მოსახლეობის უზრუნველყოფა მშობლიურ ენაზე მიიღოთ საარჩევნო თემატიკასთან დაკავშირებული ინფორმაცია, რაც სრულყოფილად მოხერხდა სხვადასხვა საშუალებებით. პროექტით გათვალისწინებული ყველა აქტივობა განხორციელდა მათ მშობლიურ ენაზე. მატერიალური მასალები, კალენდარი, მოსაწვევი, ბუკლეტი და აფიშები დამზადდა აზერბაიჯანულ ენაზე, ხოლო საჯარო შეხვედრებს ატარებდა აზერბაიჯანული ენის მცოდნე ტრენერი. რაც შეეხება პროექტში გაწერილი დიას, რომ მომხდარი იყო CSKOS-ა და არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დაგეგმილი შეხვედრებისა და აქტივობების თავმოყრა, პოპულარიზაცია და მათი მოქმედებების სინქრონიზაცია, ეს იდეა განხორციელდა საინფორმაციო კალენდრის მეშვეობით, რომელზეც დატანილი იყო სხვა ორგანიზაციების სამოქმედო გეგმები. ამით მოხდა სხვა ღონისძიებების პოპულარიზებაც და მოსახლეობის ინფორმირებულობაც, რაც საბოლოოდ საკმაოდ ეფექტიანი გამოდგა რეზულტატისთვის, ინტერესისთვის და მოსახლეობის ცნობიერებისა და აქტივობის გასაზრდელად. ბენეფიციარებმა მიიღეს
საბაზისო ცოდნა საარჩევნო პროცედურასთან დაკავშირებით გაეწია პროპაგანდა ერთი ხმის გადამწყვეტ მნიშვნელობას და ასევე მათ აუმაღლდათ პიროვნული თვითშეფასება. გაუჩნდათ განცდა, რომ თითოეულ მათგანს ინდივიდუალურად დიდი მნიშვნელობა აქვს სახელმწიფოსთვის და თითოეული მათგანი სუბიექტური აზრი, რომელიც შეუძლიათ არჩევნებში მონაწილეობის გზით გამოხატონ, დასაფასებელი და გასათვალისწინებელია. ასევე გაეცნენ მაჟორიტარი დეპუტატის უფლებებს, მოვალეობებს და მის ფუნქციებს, რითაც მათ ჩამოუყალიბდათ ობიექტური შეხედულებები ამ ინსტიტუტებთან დაკავშირებით. შედეგად მათ აღარ ექნებათ გადაჭარბებული მოლოდინები, ან პირიქით, უპასუხისმგებლოდ არ მოეკიდებიან ისეთი პირის არჩევის საკითხს, როგორიცაა მაჟორიტარი დეპუტატი.